გავრცელებულ ცნობებს, რომ ქართველი მაღალჩინოსნები ამერიკის შეერთებულ შტატებში იმყოფებოდნენ მოლაპარაკებების მიზნით, ამერიკის შეერთებული შტატები ასე გამოეხმაურა. არსებობს საკითხები, რომლებსაც ქართველ ოფიციალურ პირებთან ამერიკული მხარე აუცილებლად განიხილავს. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერის მოადგილემ ვედანტ პატელმა განაცხადა. ის მიიჩნევს, რომ მნიშვნელოვანია საქართველოს მთავრობის შესაბამის ოფიციალურ პირებთან თანამშრომლობა გაგრძელდეს. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ საქართველოს მთავრობის შესაბამის ოფიციალურ პირებთან თანამშრომლობა გავაგრძელოთ. ეს არის ქვეყანა, რომელთანაც გვაქვს რიგი საკითხები, რომლებიც გვინდა, რომ პრიორიტეტად ვაქციოთ ორმხრივი ურთიერთობის კონტექსტში. როდესაც საქმე ეხება ამ კონკრეტულ კანონმდებლობას, თქვენ ჩემგან და მეთი უსგან მოისმინეთ იმ პრობლემების შესახებ, რომლებიც გვაქვს და იმაზეც, რომ ჩვენი აზრით ეს ეწინააღმდეგება საქართველოს ევროკავშირში მისწრაფებას. ჩვენ უწინდებურად გვჯერა, რომ მნიშვნელოვანია ჩართულობა. ასევე რჩება სხვა პრობლემებიც, ეჭვგარეშეა, რომ მათთან ამაზე ვისაუბრებთ. ბოლო დროს საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის დიპლომატიური ურთიერთობები გარკვეულწილად დაიძაბა. ვითარება კიდევ უფრო დაიძაბა უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღებით, რომლის არმიღებისკენაც ვაშინგტონის საქართველოს დიდი ხნის განმავლობაში მოუწოდებდა. საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებზე სანქციებიც დაწესდა. ყველა ნათლად იცის, რომ საქართველო და ამერიკის შეერთებულ შტატებს ხანგრძლივი ურთიერთობა გააჩნიათ. საქართველო არის ერთგული მოკავშირე. რაღისა არსებობს ქვეყანა, არსებობს სახელმწიფო, რომელსაც აქვს რეალური წარმატებები განვითარების ყველა მიმართულებით. აქედან გამომდინარე ძალიან ძნელია ესეთი განვითარების გზაზე მყოფი ქვეყანა, დემოკრატიული ინსტიტუტების მქონე ქვეყანა ესე აიღო და უგულებელ ხო, იმიტომ რომ რაღაცა ერთი წუთიერი ისტორიის მასშტაბით ვამბობ, პოლიტიკური ლოზუნგს შეწირო ყველაფერი. აქედან გამომდინარე არის, რომ რა თქმა უნდა სტრატეგიულ ჭრილში საქართველო ამერიკის ურთიერთობებს ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს. თუ ივანიშვილი და ქართული ოცნება მოეგება გონს ამის ამჯერა, ნამდვილად არსებობს სივრცე იმისთვის, რომ წაიღონ უკან რუსული კანონი, ამას გულისხმობს და შეიძლება რომ რაღაცა გაუნჯობესდეს ურთიერთობა ჩვენ დასავლელ პარტნიორთან. თუ რუსული კანონები იქნება, კანონი იქნება, რაც ნიშნავს საქართველოსთვის წინ გზის ჩახერგვას ნატოსკენ, ევროკავშირისკენ, მაშინ არანაირი გაუნჯობესება არ იქნება. მაგრამ თუ თანამშრომლობას მზად არის ხელისუფლება და უკან წაიღებს თავის რუსულ კანონს, მაშინ შესაძლებელი არის, რომ მათზე მომავალში დაგეგმილი სანქციები, როგორც არის ფინანსური, სახაზინო და შემდეგ, არ გავრცელდეს. ანუ გზა აქვთ, გზა მოჭრილი არა აქვთ, ყველა გზა. ანალიტიკოსები ფიქრობენ, რომ მიუხედავად ორ ქვეყანას შორის გაუარესებული ურთიერთობისა, შესაძლოა მნიშვნელოვან საკითხებზე კონსულტაციები გაგრძელდეს. აი ამ განცხადებაში პრინციპში გასაკვირი მაინც არაფერი არ არის, ხო? იმიტომ რომ გასაგებია ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ძალიან პირდაპირ და ღიად გააკრიტიკა საქართველოს მთავრობა და შესაბამისი ზომებსაც იღებს, როგორც ჩვენ ვიცით, ხო? მე მგონი ბლინკენის განცხადებაც იყო გუშინ წინ ამის შესახებ. მაგრამ რასაკვირველია, ხა მეორის მხრივ ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე გაგრძელდეს კონსულტაციები და გარკვეული ჩართულობა საქართველოსთან, მით უმეტეს რომ თქვა ჯერჯერობით ესე დაფინანსებაც არის ეს თანამშრომლობა, განსაკუთრებით თავდაცვის სფეროში ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ჩვენთვის, ასევე ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოში თითქმის ერთდროულად გაიმართება არჩევნები. ანალიტიკოსები არ ფიქრობენ, რომ შესაძლოა დონალდ ტრამპის გამარჯვებამ საქართველო ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობებში რამე შეცვალოს. იმაზე კი შესაძლოა ბევრი იყოს დამოკიდებული, ვინ მოიპოვებს საპარლამენტო უმრავლესობას საქართველოში. ანა ალელიშვილი, ევრონიუს ჯორჯია.